ჩვენთვის ქვემო ქართველებისთვის ძალიან სასიამოვნო და საამაყოა რომ მასშტაბებელთა ეროვნული ჯილდოს ნომინაციაში გამარჯვა ჩვენმა მარნეულის საჯარო სკოლის პედაგოგმა ბატონმა გიორგი ჭაუჭიძემ და ორი პედაგოგი მოხვდა წარმატებულთა ათეულში. ჩვენ მქონდა პატივი მიგვეღო წარმატებული პედაგოგები, გაუზიარეთ ერთმანეთს ინფორმაციები, გარკვეული საჭიროებები, რაც იყო მოვისმენეთ ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში, რაც შეიძლება რომ მათ ხარში დაუდგეთ და გადაუწყვიტოთ და ჩვენი მადლიერება გამოვხატეთ ცირედი სიმბოლური საჩუქრებით